მეგობრებო, იმდენი ადამიანი მწერდა მეკითხებით ერთსა და იმავე პრობლემაზე, რომ გადავწყვიტე საჯაროდ აგიხსნათ რა ხდება. წარმოიდგინეთ რეალობა, ექვსთვიანი ეგრეთ წოდებული ლიშენი მოიხადეთ, მიხვედით მომსახურების სააგენტოში და პრავის ნაცვლად რაღაც დინამიური ნარკოლოგიური ცნობა მოგვთხოვეს. მოდით ვნახოთ, რა ხაფანგში ხართ და როგორ უნდა გამოხვიდეთ აქედან. ბევრი ფიქრობს, რომ ვადის გასვლა ავტომატურად ნიშნავს საჭესთან დაბრუნებას, მაგრამ რეალობა სამწუხაროდ სულ სხვაა. დარწმუნებული ვარ, ეს ისტორია გაგიგიათ ან რაც უფრო ცუდია, ახლა საკუთარ თავზე გამოცდით. იხდით სასჯელს, ითვლით დღეებს, თვეებს, მიდიხართ სააგენტოში იმედიანად და ბაც, გეუბნებიან, რომ ეგრე მარტივად ვერ დაიბრუნებთ. ეს დინამიური ცნობის მოთხოვნა კი პრაქტიკაში იმას ნიშნავს, რომ თქვენი მოლოდინი კიდევ თვეებით, ან თუნდაც მთელი წლით იწელება. ხო და აქ ჩნდება სრულიად ლოგიკური კითხვა. რატომ? რატომ იქცევა მოხდილი ექვსთვიანი სასჯელი უცებ მრავალწლიან ტანჯვად? რატომ არ გაძლევენ პირდაპირ თქვენს კუთვნილ პრავას? მოდით ზუსტად გავერკვეთ ამ მექანიზმში და ვნახოთ რა წერია რეალურად კანონში. დავიწყოთ პირველი ნაწილით. თვითონ ხაფანგი, ანუ გავარკვიოთ რატომ ვერ იბრუნებთ პრავას რეალურად. მოკლედ, აი რა ხდება. შსს ნომერ 17 ბრძანების მიხედვით, თუ მართვის უფლება ნარკოტიკის მოხმარების გამო ჩამოგერთვათ, ჩვეულებრივი ფსიქო ნამდვილად აღარ გიშველით. კანონი პირდაპირ ითხოვს სიღრმისეულ დასკვნას სახელმწიფო საექსპერტო დაწესებულებიდან, ანუ უბრალოდ დროის გასვლა არაფერს ნიშნავს, თქვენ სახელმწიფოს უნდა დაუმტკიცოთ, რომ მართლაც სუფთა ხართ. გადავიდეთ მეორე ნაწილზე. რა არის ეს დინამიური მონიტორინგი და როგორ კეთდება ის? ნუ და გაიგოთ, რომ ეს დინამიური ნარკოლოგიური გამოკვლევა არ არის რაღაც მარტივი პროცედურა. მიხვედი, ჩააბარე და წამოხვედი. არა, სად მიდიხართ? უნდა მიაკითხოთ სამხარაულის ექსპერტიზას. და რა ხდება იქ? გაგიყვანენ დინამიურ მონიტორინგზე. ეს ნიშნავს, რომ გარკვეული პერიოდულობით უნდა იაროთ და აბაროთ ტესტები, რათა უდავოდ დაამტკიცოთ, რომ ორგანიზმში არანაირი ნივთიერება აღარ გაქვთ. და რა გჭირდებათ საბოლოოდ? ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ აიღოთ აუცილებელი ფორმა ნომერი 100 010 0 და ექსპერტიზის დადებითი დასკვნა. გზა ასეთია. სასჯელი მთავრდება, რეგისტრირდებით სამხარაულში, იწყებთ ამ დაუსრულებელ პერიოდულ ტესტირებებს და ბოლოს წესით იღებთ ცნობას. ჟღერს მარტივად, ხომ? მაგრამ რეალობა სულ სხვაა. მესამე ნაწილი: სამხარაულის ექსპერტიზა და ვადები. შევხედოთ რეალურ ქრონომეტრაჟს. აი, აქ იწყება ნამდვილი კოშმარი. წარმოიდგინეთ, რამხელა სხვაობაა. ერთ მხარესაა ფიქსირებული მკაცრი ექვსთვიანი სასჯელი, რომელიც უკვე მოიხადეთ, მეორე მხარეს კი სახელმწიფო ბიუროკრატია და ხშირად ერთ წლამდე გაწელილი მონიტორინგი. ტესტებს შორის ინტერვალები და პასუხების ლოდინი იმდენ დროს მიაქვს, რომ წარმოდგენაც კი გაგიჭირდებათ. და ამ ყველაფერს ემატება ერთი ძალიან ვერაგული დეტალი, რიცხვი 30. კანონით, თუ თქვენი ჯანმრთელობის ცნობის გაცემიდან სააგენტოში წარდგენამდე 30 კალენდარული დღე გავიდა, ეგაა. საბუთი პირდაპირ უქმდება. თვეები წვალობდით, ტესტებს აბარებდით, რიგებში იდექით და თუ 31 დღეს მიხვედით სააგენტოში, ყველაფერს ნულიდან იწყებთ. სრული სიგიჟეა. მივედით მეოთხე ნაწილამდე, ბიუროკრატიული ლაბირინთი, სადაც უამრავი ფორმა და იმედგაცრუება გელოდებათ. ახლა მთავარი პლოტ თვისტი. გონიათ ამას მარტო მიხედავთ? დაივიწყეთ. თუ პროცესში ადვოკატი არ ჩაერია, სისტემას არ აიძულა ვადების დაცვა და მკაცრი კონტროლი არ დააწესა, ისე დაგტანჯავენ და ამ ბიუროკრატიულ წრეზე იმდენ ხანს გატარებენ, რომ ექვსთვიანი სასჯელი შეიძლება ორ წლამდეც კი გაგიგრძელდეთ. ადვოკატი აქ სწორედ იმისთვისაა, რომ ეს დინამიური მონიტორინგი თქვენს უსასრულო წამებად არ იქცეს. ეს სისტემა მართლა ურთულესია. საქმე გაქვთ დაუკავშირებელ უწყებებთან, რომლებიც სინქრონულად არ მუშაობენ. ამას ემატება ტესტირების სრულიად არაპროგნოზირებადი გრაფიკი და შიდა პროტოკოლური შეფერხებები. ამ ყველაფრის კონტროლი იურისტის გარეშე პრაქტიკულად წარმოუდგენელია. უბრალოდ თვალის დახამხამებაში შეიძლება გაგეპაროთ ის 30 დღიანი ვადა. და ბოლოს, მეხუთე ნაწილი, კანონი და ნავიგაცია. გავარკვიოთ, როგორ უნდა დაიცვათ თქვენი უფლებები. იცოდით, რომ თუ ტესტის პასუხს არ ეთანხმებით, ზუსტად 10 კალენდარული დღე გაქვთ ალტერნატიული ლაბორატორიული გამოკვლევის მოსათხოვად. დიახ, კანონი მარტო ვალდებულებებს კი არ გაკისრებთ, უფლებებსაც გაძლევთ. დაუღუნებრივი უნდა დაწეროთ ოფიციალური განცხადება და მოითხოვოთ დალუქული ნიმუშის გადაცემა. ლოდინის დრო აქ უბრალოდ არ გაქვთ. მოკლედ რო ვთქვათ, ადმინისტრაციულ კოდექსში გარკვევა და ვადების კონტროლი გადამყვეტია. არ დაელოდოთ სანამ სისტემა ინებებს პასუხის გაცემას. ფერხდება ტესტირება უსაფუძვლოდ, აუცილებლად გაასაჩივრეთ და რაც მთავარია, აკონტროლეთ, რომ ეს ნანატრი ფორმა აუცილებლად 30 დღის ფანჯარაში ჩააბაროთ სააგენტოში. საბოლოოდ არ მისცეთ საშუალებას სისტემას, რომ კანონით დადგენილი ვადები დაარღვიოს და ექვსი თვე უსასრულობად გაგიწელოთ. თუ მონიტორინგი გაგიჭიანურეს ან პრავას უსაფუძვლოდ არ გიბრუნებენ, იმოქმედეთ. აუცილებლად შეინახეთ და გააზიარეთ ეს ვიდეო, რადგან ათასობით ადამიანს სჭირდება ამ ინფორმაციის ცოდნა. იცოდეთ თქვენი უფლებები და დაიბრუნეთ პრავა დროულად. აბა რას ფიქრობთ? დრო არ არის ეს ბიუროკრატია ცოტა ადამიანური გახდეს?